პროტესტის განწყობა იმის გამო რომ გაუთავებელი პოლიტიკური ბრძოლის ასპარეზად იქცა ეს ტელევიზია. Მუდმივად პოლიტიკური კონიუნქტურით იმართება დღევანდელი ბორდის ისევე მუშაობს ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ საყრდენი და ლევან გახელაძე ესეთი პიროვნება ეს არის მთავარი ასე ვთქვათ მე დროში ამ საქმისა და ჩემი სურვილია ვთქვათ პროტესტის განწყობა პროტესტის ასე ვთქვათ შედეგი შეიძლება იყოს ესეთი რომ შეიცვალოს ეს სისტემა რომელიც აქ არის როგორც ჩვენ გვრჩება შტაბეჭრილება ჩარევით მოხდა ძრები პირველი არხის შიდა სამზარეულოში რამაც გამოიწვია სუბორდინაციის დარღვევა და საბოლოო ჯამში წინა საარჩევნოდ როგორც ჩვენ გვრჩება შტაბეჭრილება ნაციონალურ მოძრაობას აქვს სურვილი რომ სავარაუდოდ ეს ტელევიზია აქციოს მის რუპორად იმისათვის რომ თავის საპრეზიდენტო კანდიდატს გაუკეთონ მეტი პიარი. როდესაც ქართველებს ლებში ამტროვდნენ და მართლა ნამუსი ქონდა ახდილი ეს კვესიტაძე და ეს გველი სიცილები აი აქ ვინც არ კი არ მინახია ვინ არის თავის გველი სიცილ ევროკავშირის და ამერიკელი ემისრების დახმარებით საქართველოს გაუკეთეს ისეთი გიპნოზი რომ ვერ გამოსულა დღემდე.